მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 11 საათზე, მე ვარ ლამწი კლაური, ვარ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ბორჯომში ხანძარს ისევე ბრძვიან, პირდაპირი ჩართვა სტიქიის ზონიდან. Ომის 186-ე დღე რუსული ძალები უკრაინის ქალაქებს ბომბავენ, ბოლო ცნობები რამდენიმე წუთში. Ბორჯომსა და ახალციხის მუნიციპალიტეტებში ხანძრის სქრობის პროცესი გრძელდება, დილიდან სამუშაო განაახლა ავიაციამ, სასაზღვრო პოლიციის 8-მა ვერტფრენმა და თურქეთის რესპუბლიკის 3-მა თვითმფრინავმა. უწყვეტ რეჟიმში მუშაობენ მეხანძრე მაშველები. Სტიქიის ზონიდან ჩემი კოლეგა თამარ შარიქაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში, რომელიც ბოლო ცნობებს გაგვაცნობს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მეხანძრე მაშველებთან და თავდაცვის ძალების ქვედი ბრიგადასთან ერთად უწყვეტ რეჟიმში მუშაობას განაგრძობს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამისი უწყებები. Თანამშრომლები, დაცული ტერიტორიების სააგენტოს 135 რეინჯერი, ეროვნული სატყეო სააგენტოს 160 მეტყევე და გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის 120 თანამშრომელი ამდრომდე რჩება ადგილზე და როგორც ცნობილია, ისინი ბორჯომის ხეობაში დარჩებიან მანამ, სანამ ცეცხლის ყველა კერა არ იქნება სრულად ლიკვიდირებული. Შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით ბორჯომის მუნიციპალიტეტში ხანძრის ძირითადი კერები ლიკვიდირებულია, რა თქმა უნდა დილიდან მუშაობა განაახლა ავიაციამ, რთულად მისასვლელ რელიეფურ პირობებში მუშაობას განაგრძობს 120-ზე მეტი ადამიანი იმისათვის, რომ დროულად მოხდეს ცეცხლის ჩაქრობა, აქვე გეტყვით იმასაც, რომ შესაბამის ტერიტორიებზე უწყვეტ რეჟიმში მუშაობს 120 ტექნიკა. Გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი აქტიურად არის ჩართული ხანძრის სქრობის პროცესში. დაახლოებით 120-მდე თანამშრომელი. მიმდინარეობს ღია ცეცხლის კერების დამუშავება. საჭიროების შემთხვევაში დამატებით ჩაერთვებიან გარემოს დაცვითი ზედამხედველობის თანამშრომელი. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაცული ტერიტორიების სააგენტოს 135 რეინჯერი აქტიურადაა ჩართული სხვა უწყებებთან ერთად ცეცხლის სქრობის პროცესში. ცეცხლის კერები არჩილდება ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე. Ხანძრის ქრობის პროცესი აქტიურად გრძელდება, შეიძლება ითქვას, რომ 150 ჰექტარზე გადაჭიმული წითელი ზოლიდან აქტიურ ფაზად მესამე ზონა რჩება, სადაც ყველაზე მეტად არის გააქტიურებული სამუშაოები. Მე ახლა ვიმყოფები სოფელი ქვაბისხევის მიმდებარე ტერიტორიაზე, ფერდებთან სადაც ბოლო რამდენიმე დღეა ყველაზე აქტიურად ჩანს როგორც ცეცხლის კერები, ისე დაკვამლიანება, თუმცა უნდა ითქვას ის, რომ სწორედ ამ ტერიტორიაზე უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს ხანძრის ქრობის პროცესი. Შეიძლება ითქვას ის, რომ დღეს მიუხედავად თუმცა იმისა, რომ მაღალი ტემპერატურა საგრძნობლად არის დაკლებული ქარის ნაკადი, რაც რა თქმა უნდა სამუშაოებს ბევრად აიოლებს და შეუიარაღებელი თვალითაც კი ჩანს, რომ ფერდებზე, სადაც რამდენიმე დღის წინ ცეცხლის ალები ჩანდა, ახლა ცეცხლის რამდენიმე კერა ჩანს და ბევრად დაკლებულია დაკვამლიანებაც. Მადლობა სტიქიის ზონიდან ბოლო ცნობები თამარ შარიქაძემ გაგვაცნო. ჩვენ კი დღის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. საპარლამენტო კონტროლის გაძლიერებაზე მომუშავე ჯგუფმა მუშაობა დაასრულა, პრინციპულ საკითხებზე შეთანხმება მიღწეულია. გაიზრდება პარლამენტის ზედამხედველობა აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, მათ შორის ეს შეეხება ინტერპელაციასაც. სამუშაო პროცესში დეპუტატების გარდა არასამთავრობო სექტორიც მონაწილეობდა. ორმოცზე მეტი შეხვედრა გაიმართა სხვადასხვა სამუშაო ჯგუფებში, რომელმაც კონკრეტული შედეგები გამოიღო. ეს იყო ძალიან ინკლუზიური პროცესი. გვაქვს პირველი შედეგები. ეს შედეგები უკავშირდება მე-11 პუნქტს, რომელიც ევროპული სასამართლოს პრაქტიკის გათვალისწინებას უკავშირდება ჩვენს კანონმდებლობაში. დაასრულა მუშაობა საპროცედურო საკითხთა კომიტეტის ფორმატში მოქმედმა ჯგუფმა, რომლითაც გაძლიერდება ის მექანიზმები, რაც მთავრობის მიმართ ზედამხედველობასთან არის დაკავშირებული. ეს იქნება ინტერპელაცია თუ სხვა საკითხები, რაც პარლამენტის რეგლამენტით არის გათვალისწინებული. ვხედავთ, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს ძალიან კონსტრუქციულად, განსხვავებით იმ პროცესისგან, რომელსაც ხელოვნურად და სამწუხაროდ მიზანმიმართულად გაემიჯნა რადიკალური ოპოზიციის 3 პოლიტიკური ჯგუფი. Კრამატორსკთან მიმდინარე შეტაკებებისას დაღუპულ გელა გოგიას სამშობლოში ჩამოასვენებენ, ამეტაბზე უცნობია კონკრეტული თარიღი. საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ საელჩო კომუნიკაციაშია გარდაცვლილის ოჯახის წევრებთან და მიმდინარეობს შესაბამისი პროცედურები.
ოჯახის ინფორმაციით, ქართველი მებრძოლი კრამატორსკთან მიმდინარე შეტაკებებისას მძიმე დაიჭრა და მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. გელა გოგია წლების განმავლობაში უკრაინაში ოჯახთან ერთად ცხოვრობდა. Omis as 86 დღე რუსული ძალები უკრაინის ქალაქებს ისევ ბომბავენ, რის შედეგადაც მშვიდობიანი მოქალაქეები იღუპებიან. Სარაკეტო დარტყმები ხორციელდება ხარკოვის, ზაპოროჟიისა და მიკოლაევის დასახლებულ რაიონებზე, საიდანაც უკრაინის ხელისუფლება 900 მილიონამდე ადამიანის ევაკუაციას აპირებს. Ამ დრომდე რთულია ვითარება ოკუპანტთა კონტროლქვეშ მყოფ ზაპოროჟიის ატომურ ელექტროსადგურშიც, სადაც საერთაშორისო ექსპერტები ჯერ არ შესულან. Oleksandr Mamushkin ერთ-ერთია ორეხოვოს იმ ცხოვრებთაგან, რომელსაც რუსულმა ჯურმა სახლი გაუნადგურა. ზაპოროჟიის ოლქში მდებარე ქალაქი ოკუპანტთა სამიზნე რამდენჯერმე გახდა. Სარაკეტო დარტყმების შედეგად 20-მდე სახლი დაზიანდა. Სახურავი ჩამოინგრა, დანგრეულია კედლებიც. Სახლისგან უკვე პრაქტიკულად აღარაფერი დარჩა. Ეს კი ზაპოროჟიის ოლქში მდებარე სკოლა-ინტერნატია, რომელსაც რუსული ჭურვები მოხდა. Ადგილობრივი ხელისუფლება აცხადებს, რომ შენობა აღდგენას აღარ ექვემდებარება. Ოკუპანტებმა დღის განმავლობაში რამდენჯერმე დაბომბეს ხარკოვიც. Სარაკეტო დარტყმები განხორციელდა ინფრასტრუქტურულ ობიექტებსა და საცხოვრებელ სახლებზე. Ზოლოჩევოს რაიონში დაბომბას 52 წლის ქალი ემსხვერპლა. Არიან დაშავებულებიც. Paralelurat, sa ოკუპაციო ძალებმა აღმოსავლეთის ფრონტზე რამდენიმე მიმართულებით სცადეს წინ წაწევა. Თუმცა როგორც უკრაინული მხარე აცხადებს, ოკუპანტთა შეტევები ყველა მიმართულებით მოგერიებულია. Უკრაინის დაზვერვის მონაცემებით რუსული ძალები ფრონტზე მძიმე დანაკარგებს განიცდიან. Მათ შეიარაღებაში ომამდე არსებული რაკეტების 45%-ია დარჩენილი. Სოფლიოში თავისუფლებისთვის წარმატებული ბრძოლა არ შეიძლება იყოს მხოლოდ ცალკეული ადამიანების ან ცალკეული ქვეყნების ბრძოლა. Ეს არის ერთობლივი სამუშაო, საერთო შედეგი, რომლის მიღწევა შესაძლებელია ყველა ძალისხმევისა და სოლიდარობის წყალობით. Ვინც აფასებს თავისუფლებას და ვინც არ მოითმენს ტირანიას, თავისუფლება ყოველთვის იმარჯვებს, ჩვენ გავიმარჯვებთ. Უკრაინის გამარჯვებაში დარწმუნებულია ევროკომისიის პრეზიდენტიც. Ურსულა ფონ დერ ლაიენის თქმით, ქვეყანამ რუსული აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლა არ უნდა შეწყვიტოს, რადგანაც ამ შემთხვევაში უკრაინა უბრალოდ აღარ იარსებებს. Რუსეთი თუ შეწყვეტს ბრძოლას, უკრაინაში ომი აღარ იქნება, მაგრამ თუ უკრაინა შეწყვეტს ბრძოლას, უკრაინა აღარ იქნება. Ასე რომ დღეს მშვიდობისთვის დგომა ნიშნავს უკრაინელ ხალხთან დგომას. უკრაინელები იბრძვიან თავიანთი დემოკრატიისთვის, თვითგამორკვევისთვის, ადამიანის ღირსების პატივისცემისთვის. უკრაინელები იბრძვიან გადარჩენისთვის, მაგრამ ასევე ჩვენი ევროპული ღირებულებებისთვის და დარწმუნებული ვარ, ბოროტება ვერ იტყვის საბოლოო სიტყვას უკრაინაში. Აღმოსავლეთის ფრონტზე ოკუპანტთა აქტივობის შემცირება კიევს ოპტიმიზმის საფუძველს აძლევს, თუმცა ინტენსიური დაბომბებისა და მოახლოებული ზამთრის სეზონის გამო იძულებულია ფრონტის სიახლოვეს მდებარე რაიონებიდან მოსახლეობა გაიყვანოს. პრემიერ ვერეშუკის თქმით, ხარკოვის, მიკოლაევისა და ზაპოროჟიეს ოლქებიდან 900 მილიონამდე ადამიანის ევაკუაცია იგეგმება. Ამ დრომდე მძიმეა ვითარება ზაპოროჟიის ატომურ ელექტროსადგურზეც, რომელსაც მარტის თვიდან რუსული ძალები აკონტროლებენ. კიევი და მოსკოვი ერთმანეთს სადგურის ტერიტორიის დაბომბვაში ადანაშაულებენ. 25 აგვისტოს ქსელიდან გამოირთო ორი ენერგობლოკი, რამაც რადიაციული დაბინძურების საფრთხე უკიდურესად გაზარდა. Თუმცა 24 საათში ენერგობლოკებმა მუშაობა განაახლა. სადგურის ტერიტორიაზე ამ დრომდე არ შესულან საერთაშორისო ატომური ენერგიის სააგენტოს ექსპერტები. ამერიკული მედიის ინფორმაციით, სააგენტომ უკვე გამოყო 14-კაციანი კომისია ზაპოროჟიის ატომური ელექტროსადგურის ტერიტორიის მონიტორინგისთვის, თუმცა კომისიაში ამერიკელი და ბრიტანელი ექსპერტები რუსეთის წინააღმდეგობის გამო ვერ მოხვდნენ. Რუსულ აგრესიასთან ბრძოლაში უკრაინის მხარდაჭერას აძლიერებს შეერთებული შტატები. პენტაგონში განაცხადეს, რომ უკრაინის დასახმარებლად HIMARS-ისა და GMLRS-ის ტიპის სარაკეტო სისტემების წარმოებას გაზდიან. თავდაცვის დეპარტამენტმა ამ მიზნით უკვე მიიღო $400 მილიონი. Წარმოების გასაფართოებლად და დასაჩქარებლად კი დამატებით $200 მილიონი გამოიყოფა. Slovaketis saharo sirtse shekhedi da poloneti daitsaven sanatslot ki slovaketi eksploatatsiidan chamotsers mig 29 tipis avia gamanadgurebleps romelta gadatsemats ukrainistvis igegmeba. Slovaketis tavdatsvis ministris ganchadebit Bratislavamza da Ukraina sabchota tsarmoebis moyerishe titmbrinavebi gadastses, tuntsa sheetakhlobo jerjerobit khelmotserili araris.
საფრანგეთი და გერმანია რუსეთის ყველა მოქალაქისათვის ევროკავშირის ვიზების გაცემის აკრძალვას არ ემხრობიან, ამის შესახებ გამოცემა Bloomberg-ი წერს. Პარიზი და ბერლინი თვლიან, რომ ვიზები მხოლოდ რუსეთის ხელისუფლებასთან დაახლოებული პირებისთვის უნდა იყოს შეზღუდული, სტუდენტებს, მეცნიერებს, ხელოვანებსა და სხვა კატეგორიის ჯგუფებს კი ევროკავშირის ტერიტორიაზე შესვლა არ უნდა ეკრძალოთ. Რუსეთის მოქალაქეებზე შენგენის ვიზების გაცემის აკრძალვის საკითხს ევროპის პირველი დიპლომატები 31 აგვისტოს პრაღის არაფორმალურ სამიტზე განიხილავენ. Აკლავ საქართველო მართლმადიდებელი სამყარო დღეს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს მარიამობას აღნიშნავს. Ამასთან დაკავშირებით ტაძრებში წირვა ლოცვა მიმდინარეობს. სიონის ტაძარში წირვას კათოლიკოს პატრიარქი აღავლეს. Ჩემი კოლეგა მანჩი გაბელია გვერდდება ქრონიკის ეთერში. Თბილისის სიონის ტაძარი არის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის და ეს არის ერთგვარი ტრადიცია, რომ ამ დღეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მობრძანდება ხოლმე და სწორედ აქ საპატრიარქო ტაძარში აღავლენ სადღესასწაულო ლიტურგიას. დღეს მრევლი არის ძალიან ბედნიერი იმით, რომ ის კიდევ ერთხელ მობრძანდა და წელს უკვე შეიძლება ითქვას 44-ად აღავლენს ამ დღეს წირვას. მღვდელმთავრებთან ერთად ადგილზე იმყოფება მისი მოსაყდრე შიო მუჯირი. ერთი საათია წირვა დაიწყო და დღეს ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში, რომელიც მოქმედია, აღენიშნება 12 ბრწყინვალე დღესასწაულიდან ერთ-ერთი ღვთისმშობლის მიძინების დღე. ახალი სტილით 28 აგვისტოს მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს, რადგანაც სიონის საკათედრო ტაძარი ღვთისმშობლის მიძინების სახელს ატარებს. ამიტომ მიზეზი არის საიმისოთ, რომ მისი უწმინდესობა მობრძანდა სიონის აი ამ უძველეს საპატრიარქო ტაძარში და საზეიმო ღვთისმსახურებას აღავლენს დღესასწაულთან დაკავშირებით. ღმერთი განკაცდა, ღმერთმა ადამიანის ბუნება შეიმოს, ადამიანის სხეულით მოვიდა ამ წუთისოფელში და ბუნებრივია, რომ ცოდვისგან გამოიხსნა კაცობრიობის ბუნება. ახლა პიროვნებაზია დამოკიდებული გამოხსნას მოინდომებს თუ არა პიროვნება, მაგრამ ადამიანური ბუნება გამოხსნილი და ეს დაკავშირებულია, რა თქმა უნდა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელთან და შეგვეციოს დღევანდელი დღესასწაულის მადლი ჩვენ ყველას, იცოცხლეთ. მარიამობა გამორჩეული დღესასწაულია ქართველებისათვის და ხედავთ ეს გამორჩეული დღესასწაული დამტკიცდა იმითაც, რომ დღეს უწმინდესი მობრძანდა სიონში, თან სიონობაა ჩვენი ტაძრის დღესასწაულია. წმინდა მარიამ შევთხოვოთ ყველამ ერთად ჩვენი ქვეყნის გაერთიანება, გამთლიანება, რაც უპირველესი საზრუნავია და ოცნება ჩვენი პატრიარქისა. დღეს ხვდაა წილად, რომ ჩვენი ბავშვები დალოცა პატრიარქმა, გახდნენ ჩვენი ანსამბლის წევრები, ესა ჩოხოსნების წევრები გახდნენ და ძალიან აღფრთოვანებულები ვართ და გახარებულები ვართ მარიამობა დღეს, რომ დაგულოცა და გაგვახარა პატრიარქმა. ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული ყოველწლიურად 28 აგვისტოს აღენიშნება. მას წინ უძღვის ორკვირიანი მარხვა, რომელიც დღეს დასრულდა მრევლი სიონის საკათედრო ტაძარში. წირვის დასრულების შემდეგ არის პატრიარქის ქადაგების მოლოდინში. Მადლობა ქრონიკის ეთერში, მანჩი გაბელია საუბრობდა. Batumi Tbilisis klasikuri musiki საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში ბათუმში აჭარის მწერალთა სახლში წიგნის მუსიკი ზეიმის პრეზენტაცია გაიმართა. Ფესტივალს დაარსებიდან 40 წელი შეუსრულდა. Სწორედ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ღამის სერენადების სამხატვრო ხელმძღვანელისა და ლიანა ისაკაძის ძმისშვილის ინიციატივითა და ორგანიზებით გამოიცა დიდი მევიოლინესა და დირიჟორის წიგნი მუსიკი ზეიმი, რომელიც საზოგადოებას გააცნობს ლიანა ისაკაძის შემოქმედებას, ბიოგრაფიასა და შინაგან სამყაროს. ნახე ახალი გამოცემა მისი მედიტაციების, რომელსაც თან უძღვის ბიოგრაფიული ცნობები და ძალიან მიხარია, რომ ასეთ გამოჩენილ მევიოლინეზე პირველად შეიქმნა ასეთი დიდმასშტაბიანი და მასშტაბური წიგნი. დაიმართა წიგნი მუსიკის ზეიმის პრეზენტაცია, რითაც დავამთავრეთ ბათუმის ნაწილი ფესტივალის და გადავინაცვლებთ თბილისში 17 და 18 სექტემბერს კონსერვატორიის დიდ დარბაზში გაიმართება ორი შესანიშნავი კონცერტი. ეს არის წიგნი, რომელზეც ლიანა მუშაობდა უკვე ახალგაზრდობიდან. ეს არის შეკრებული მისი მოსაზრებები, დამკვირვებები. ტყიბულში სახალხო დღესასწაული ტყიბულ ქალაქობა აღნიშნეს. გასართობი და კულტურული ღონისძიებების შემდეგ ტრადიციულად წარმატებული მოქალაქეების დაჯილდოება გაიმართა. სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს საპატიო ტყიბულელის წოდება მიენიჭა.
ღონისძიებები ნატო გელაშვილისა და მისი ბენდის კონცერტი დასრულდა. დღეს კი ქალაქში მეშახტის დღე აღინიშნება. ღონისძიებების ფარგლებში წარმატებული მეშახტეები დაჯილდოვდებიან. Ყველა ტყიბულს ულოცავ ტყიბულ ქალაქობას, ყველა მეშახტეს ულოცავ მეშახტეს დღეს. Ძალიან ლამაზი დღესასწაული არის ჩვენს ქალაქში და მიხარიან რომ ესე ლამაზად აღინიშნება ეს ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 30 წლის განმავლობაში საფრთხეებს მუშაობდი არ და უბრალოდ სასიხარულოა, რომ გიფასებ შენ ამ მუშაობას. Საზოგადოებაში სპორტული ინტერესის ამაღლებისა და მეტი ჩართულობის მიზნით გურიის რეგიონში კალათბურთის ჩემპიონატი მიმდინარეობს. ჩემპიონატში, რომელიც ორგანიზაცია ქალები ქალებისთვის ორგანიზებითა და ახალგაზრდული გაერთიანების ინიციატივით იმართება, ლანჩხუთის, ოზურგეთისა და ჩოხატაურის გუნდები მონაწილეობენ. Ახალგაზრდებში განსაკუთრებით და საზოგადოებაში გვინდა რომ სპორტული ინტერესი გავზარდოთ და ჩართულობა ახალგაზრდების გაიზარდოს ამაში, ამიტომ გადავწყვიტეთ გურიაში პირველად დავგეგმოთ სპორტული ასეთი ჩემპიონატი ფეხბურთში და ქუჩის კალათბურთში. თბილისის შემდეგ გურია არის პირველი რეგიონი, რომელმაც ჩვენ ტურნირს უმასპინძლა, ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა სამივე მუნიციპალიტეტში. ცალცალკე ჩაოტარეთ ტურნირი და შემდეგ ფინალური ეტაპი გვექნება. გურიის გარდა კიდევ იგეგმება და ჩვენ გვინდა რომ სისტემატური ხასიათი მივცეთ ამ რეგიონში და ყოველწლიურად ჩავატაროთ ხოლმე მსგავსი ტიპის ჩემპიონატები. საქართველოს კალათბურთელთა ნაკრები მსოფლიოს 2023 წლის ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე იტალიის ნაკრებში ხვდა და 91-ით 84 დამარცხდა. ჩვენი ქვეყნელი იყო თოკოს გარეშე თამაში, ყველა თითქმის 90% თოკოზე იყო დამოკიდებული, ძალიან დიდი ძალა დაგვაკდა, მაგრამ ბიჭები ვცდილობთ ტაქტიკის შეცვლით გამოვასწოროთ ჩვენი სისტემები და ძალიან ცუდა დაგვაკდა ბოლოში უბრალოდ აი რაღაც 1-2 შეცდომა დავუშვით ისეთი რომ ამ დონეზე უკვე არ გეპატიება, იმიტომ რომ ეთამაშები ძალიან მაღალი კლასის მოთამაშეებს რომელიც საუკეთესოა მსოფლიოში და ალბათ ერთი შეტევა და ერთი დაცვა რომ გამოგვესწორებინა ამ თამაშს მოვიგებდით. თბილისის მერიისა და ჩოგბურთის ფედერაციის მხარდაჭერით ლეილა მესხის საჩოგბურთო კორტები თენპრო გლობალის საქართველოს თასი 2022-ს მასპინძლობს. საქართველოში 15 ქვეყნის 200-მდე 10-დან 16 წლამდე ჩოგბურთელი იმყოფება, რომლებიც მონაწილეობას 2 ასაკობრივ კატეგორიაში მიიღებენ. ყველაზე დიდი წარმომადგენლობა საქართველოს ჰყავს, ხოლო სტუმართაგან ყაზახეთს. გუშინ გაიმართა გახსნის ცერემონია, ტურნირი კი დღეს დაიწყო. მეორე წელია ჩვენ მასპინძლობთ TenPro Global Junior Tours. ეს მნიშვნელოვანი ღონისძიებაა ჩვენთვის, საქართველოსთვის და უშუალოდ ჩოგბურთის აკადემიის, ლეილა მესხის ჩოგბურთის აკადემიის, იმიტომ რომ ეს ტურნირის ამ ტურნირის მასპინძლობს საუკეთესო მსოფლიოში აკადემიები, როგორც არის კლაისტერსი, ნადალი, სანჩესი და სხვა, ბრუგიერა და სხვა ჩოგბურთის აკადემიები. ჩვენი ქართველი სპორტსმენებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სახში შეუძლიათ გაუსვლელად ითამაშონ, მოიპოვონ ქულები. დიდი ხანი მთლად არ არის რაც ვთამაშობ, მაგრამ ვცდილობ რომ ყველგან მივიღო მონაწილეობა, სადაც კი ვეცდები რომ წარმატებას მივახციო. ყველანაირად ვეცდები ჩემი მაქსიმუმი გამოვავლინო და რავი, შედეგები გვაჩვენებს. ქართველი მებრძოლი მერაბ დვალიშვილი საქართველოშია, UFC-ის მებრძოლს თბილისის აეროპორტში გულშემატკივრები და მედიის წარმომადგენლები დახვდნენ. მერაბი საქართველოში 5 დღი დარჩება და შემდეგ კვლავ ამერიკაში გაემგზავრება. დვალიშვილმა რამდენიმე დღის წინ აბსოლუტურ საბრძოლო ჩემპიონატში კარიერის ყველაზე მნიშვნელოვანი შეხვედრა მოიგო. მისი მეტოქე ბრაზილიელი ჯოზე ალდო იყო, რომელთან გამარჯვებითაც UFC-ში ზედიზედ მერვე გამარჯვება მოიპოვა. ჩამოვედი საქართველოში, რომ ეს გამარჯობა აღნიშნა ჩემს გულშემატკივრებთან ერთად. ყოველთვის ვახსენებ საქართველოს და ეს არის მთავარი мотиваცია და მთავარი ძალა ჩემთვის, რითვისაც ვბრძოლობ. ამისთვის დავიწყე ბავშვობიდან სპორტი, რომ მინდოდა ჩემი ქვეყანა წარმოეჩინა საზღვარგარეთ და მადლობა დღეს ამას მე ვახერხებ. ძალიან სასიხარულო იყო და მნიშვნელოვანი ეს გამარჯობა, რადგან ამ ბრძოლით დამსახურე ქამარზე ბრძოლა, ნუ ალჯამოის ტელეგია ჩემპიონი, ჩემი მეგობარი, ჩვენ ერთმანეთს არ ვბრძოლებით, მაგრამ მოკლედ დავლოდები, როცა ის შეიცვლის წონა, სან მე ვეცდები, რომ შევიცვალო წონა. უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ გამოშვებას. ლიბიის დედაქალაქში შეტაკებებს 10-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა, 80-ზე მეტი კი დაშავდა. დაპირისპირება პარლამენტის მიერ არჩეული პრემიერისა და ეროვნული ერთობის მთავრობის მეთაურის მომხრეებს შორის მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით პრემიერის მომხრეებმა ტრიპოლის აეროპორტის ტერიტორია დაიკავეს. ქალაქში მთელი დღე ისმოდა სროლისა და აფეთქებების ხმა.
Pati Pashagi, parlament ma premiera Tebirual și aici, mokmet ma premier ma kemisiu pleba musileba Arțno. Serbetma da Kosovom sazvarze gada sasvel documentebtan dakavshirebuli dava muaguares, amis shesakhebe Eurokavshiris umaglesi tsarmomadgeneli Joseph Borrelli itqobineba shetankhveba miqtseulia. Eurokavshiris khelshetsqobit tsarmoebuli dialogis pharglebshi Serbeti datankhmda gaukmos shesvla gamoslis dokumentebi Kosovos piradobis moqmobis mflobelebistvis. Kosovo ki tanakhma ar shemoigos isini Serbetis piradobis moqmobis mflobelebisatvis. Tsers Borrelli Tareba Kosovo-Serbetis sazvarze ivlisis bolos daizaba, rotsa Kosovos khelisuplebam Kosovoeli serbebisatvis Serbetis mier gatsemuli moqmobebita da avtomobilebis nomrebit gadaadgileba akrzala. Pakistanul este al doilea șef de gardăgub ultarizului atas săcarbeb, s-a luat să otrise atis ganvalul, va fi stăciem cu ganeșii ormotsa xuti adamiani imschurpla dat borilia asobit calaki xebiki xebi da xidebi da zarale butara odenuba 83 milion sagemadeba. Stăciuri ube dure bizoni dar mosaclele biseva cu atiam imdinareus cu ganeșii sagangebom dgomareuba gamotschadebuli. Ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. Დღის ყველა სიახლეს გაიცნობით იმედინიო სერტილიჯიზე ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება დროებით.